ხამო მშვიდობის 17 საათი 10 წუთი შესრულდა. სრულიად საქართველოში მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ, ვინც ახლოსმეს რადიო არ დაიდარდოს. ეთერშია ნიჭიერის დღიურები, მოგეხსენებათ ყოველ სამშაბათს აღმოს 10 საათზე რუსთავიორის ეთერში და ყოველ ხუთშაბათს 5 საათზე ჩვენს უდარდელ ტალღაზე ჩვენ ნიჭიერებს მასპინძლობთ და აი ორი ნიჭიერის გვესტუმრა. დღევანდელ დღეს თქვენ და მოგესალმებით ჩემო რადიო არ დაიდარდოს, ესე იგი არ მაცხადე, ხო? სანამ წარგადგენდი. ესე იგი, გვესტუმრა ძალიან ნიჭიერი გოგონა. მარიტა ხვედელიძე, რომელიც მართლა ძალიან ნიჭიერია, ძალიან კარგად მღერის და დღეს სწორედაც რომ ჩვენი სტუმარია და ნუ ყველასათვის საყვარელი მომღერალი ტატო გოდერძიშვილი და პირველი ასე ვიტყოდი გულშემატკივარი მარიტასი პროექტში ნიჭიერი. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ტატო, ახლა შეგიძლია ისაუბრო. მოგესალმებით ჩვენს არაჩვეულებრივ მსმენელს. ერთგულს მენელს. რაღაცა დაგინახე კადრში გულშემატკივრებში და გამიხარდა. დედას გეფიცები ალბათ მასე ძალიან მეგამისტიდი სანამ დაამთავრებდა ამ სიმღერას, მაგრამ იმედი მქონდა, იმიტომ რომ მართლაც არაჩეულები და უნიჭიერესი გოგო ყავს. 13 წლის. 13 წლის და გავიწყდეს. აღნიშნოთ კი ბატონო. და ამ დროს მინდა გითხრათ რომ მე ასე ვიტყოდი რომ რა თქმა უნდა იშვიათი საქართველოსი არ არის ეს, მაგრამ ერთ-ერთი იშვიათი და გამონაკლისი სიტუაცია, როდესაც 13 წლის ბავშვი ასე პროფესიონალურად ასრულებს და ღირს. კარგი, და მე მინდა ახლა უკეთ გავაცნოთ მარიტა, ყველა იმ ადამიანს, ვინც ახლა გვისმენს უსმენს რადიო არ დაიდარდოს და უსმენს რა თქმა ნიჭიერის დღიურებს ჩვენს ტალღაზე, რომელიც ახლა დაიწყო. ხარ 13 წლის. რა გამოცდილება გვაქვს აი ამ წლების განმავლობაში, რა ასაკი და და ორიოდე სიტყვით აი შენ შესახებ რომ მოგვიყვე. დაახლოებით 4 წლის ასაკიდან დაიწყე სიმღერა და როგორც აი გახსოვს პირველი სიმღერა რა იყო, აი რომელიც შეასრულე. პირველი სიმღერა როგორც მახსოვს დამიწერა ნოდარ ნიკოლაიშვილმა, ჩემი საკუთარი სიმღერა მქონდა. მქონდა კონცერტების ტურნე ამ წლების განმავლობაში. ოჰ, როგორი ბავშვობა ქონია. ატო ძიაც. ნამდვილად ესეა. ვიზა ვარ, ტიშვილია ჩემი ალალი და ნუ ასე რომ ძალიან ბევრი კონცერტები მქონდა. შემდეგ სერიოზულად შეგადა გავხსნეს. რა თქმა უნდა, დუეტი მქონდა. თქვენი ერთ პირველში ნუგზაყვაშართან ერთად იმღერა და მე ბესო კალანაძესთან ერთად იმღერა დუეტში. მარიტა ეს იმ ასაკში ხო, ანუ პატარა რო იყავი ალბათ ისეთი იყო ხო, მაინც ძალიან საპასუხისგებლოც არის და დიდი ბედნიერებაც არის, როცა ესეთ ხალხთან ერთად გიწევს დუეტში სიმღერა. აი ამ წლების შემდეგ გადაწყვიტე რომ უფრო სერიოზულად მოვკიდებოდი ამ საქმეს. ახლა ვსწავლობ ევგენი მიქელაძის სახელობის სამუსიკო სასწავლებელში. ანუ მუსიკალური განათლებაც გვაქვს და გვექნება. დიახ, და ახლა რა თქმა უნდა ვარ ახალ კონკურსში კიდევ ნიჭიერში და მომავალშიც გეგმა რომ კიდევ სხვა კონკურსებში ვიმოვალო. ანუ მოგწონს ეს კონკურსები და არ გაქვს რაღაცა შიშის და რიდის მომენტი? არა, მე ძალიან მომწონს კონკურსები და გეგმაო რომ კიდე მივიღო მონაწილეობა. ანუ შენი ინიციატივით მიიღე მონაწილეობა ნიჭიერში. ნიჭიერში. უბრალოდ ბებიას უნდა და ძალიან რომ ანუ არაინაშიც წინა კონკურსში რომ მონაწილეობა მაქვს მიღებული, ესეც ბებიის ინიციატივით იყო, მის სურვილი იყო. კალბატონი მზია. გასვიანი არ დავიწყოთ. დიახ, და მისი ხათრით, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, შენი სურვილიც იყო. შენი სურვილიც იყო თავისთავად ამ პროექტში მისულიყავი. დიახ. ღელავდი? რა თქმა უნდა, ღელავდი. სიმღერის წინ ყოველთვის ღელავ, ბუნებრივია ეს, მაგრამ აი როცა უკვე სიმღერას ვიწყებ, ისე შევიძლია, ასე ვთქვათ, გავიწყდება, გავიწყდება, ხო? და აი როგორი კმაყოფილი ხარ საკუთარი თავის? ძალიან ვაკრიტიკებ ხოლმე ჩემს საკუთარ თავს, მაგრამ ვცდილობ რომ რაღაც დადებითი მხარეებიც დავინახო ჩემს ნამღერში. გასაგებია, ტატო, შენ როგორ შეაფასებ ბოლმის გამოსვლას? მინდა გითხრათ ჩემს მუსიკოს, რომ ბედნიერებაა ასეთი ნიჭიერიშვილის ყოლა და მისი არსებობა ჩვენთვის ყველასთვის, იმიტომ რომ გვახარებს, იმიტომ რომ გვაბედნიერებს, გვახალისებს მისი წარმატებები განსაკუთრებით და გამორჩეულად. და მინდა გითხრათ, რომ აი რაღაცებს აი რაც ჩემში არის, ისეთ თვისებებს ხედავ და მიხარია.
აი დღემდე ამომწოს ასეთ შეხება. ანუ რა თვისებებზეა კაი საუბარი? აი მაგას ვამბობდი ზუსტად ახლა კონკრეტულად რომ დღემდე ამომწოს ასეთი ჩემი შესრულებული სიმღერა. ყოველთვის ვხედავ რაღაცა უფრო სხვა უფრო უკეთეს ვარიანტებს ხოლმე და ნერვიულობ უფრო შემეძლო უფრო უკეთესად ჩამეწერა და ანუ ჩაწერაზე აქვს საუბარი და ცოცხალ შესრულებაზე არ არის. ორივე შეხება იმაზეც და იმაზეც. აი ჩანაწერებისას რო უსმენ და ცოცხალ შესრულებასაც რო მეორე უსმენ ჩაწერილს, ანუ აი ყოველთვის ღიზიანდები, ყოველთვის ნერვიულობ აკეთებ ჩემ თავს და ეს თვისება ძალიან მომწონს მარიტაში. არის საკმაოდ შრომის მოყვარული ადამიანი, არის საკმაოდ ნიჭიერი ადამიანი, გარდა იმისა რომ ღერის არაჩვეულებრივად სწავლობს, ალბათ უფრო ქართულზე მაგრად იცის და პროფესიონალად იცის ინგლისური ენა და გერმანული ენა. და რა ვიცი, რაც შეიძლება რომ ყველაფერი კარგიც დაიწყოს და კარგი ითქვას ადამიანზე, ასე დავახასიათებდი ჩემი შვილს, თუმცა იმიტომ არა რომ ჩემი შვილია, მართლა მაგარი და ნიჭიერი გოგოა. ესე იგი უცხო ენები ვიცით და ძირითადად აი შენი რეპერტუარი რა ჟანრის სიმღერებს მოიცავს? სხვა ჟანრის, ესე კონკრეტულად ერთი განხრა ასე ვთქვათ არ მაქვს. მხეული სიმღერებიც მომწონს, წყნარი, ძირითადად უფრო წყნარ სიმღერებს მღერი მე. მაგრამ ყველანაირ ჟანრ მუსიკას უსმენ და მაქვს კიდეც. ყავს შენი საყვარელი შემსრულებელი? დიახ. Ну, რამოდენიმე რომ ჩამოცვალოთ. ჩემი საყვარელი მომღერლები არიან ვიტნი ჰუსტონი, მაიკლ ჯექსონი, ჯესი ჯეი და კრისტინა აგილერა. ტატო. ტატო არ ითვლება ჩვენ. ტატო არ ითვლება ჩვენ მობჟუტავე ვარსკვლავები ვარ ჩვენ ტატო. დავიწყდი. სულა საქართველოს ყარით. ვარსკვლავების სიაში მაინც ამხელად ვარსკვლავები. ანუ ზოგადად მაინც ეს კავერების თემა მოგწონს, ხო? დიახ, მომწონს ძალიან. და გამოსდის საუკეთესო, ძალიან მაგრად და მინდა შევახსენო და აუცილებლად უნდა გავუსვათ კიდევ ერთ ძალიან ლამაზ და მაგარ პროექტს ხაზი. ბარნო მერამ სეფაშვილთან ერთად ჩაწერა ახლა, ცოტა ხნის წინ. დუეტი, ხო? დუეტი, ახალი დუეტი, რომელიც მზადებაშია. მისი კომპოზიტორი გახლავთ და არანჟირების ავტორი გია მაჭიაშვილი. ჩვენ არაჩვეულები და უნიჭიერეს ცირასთან ჩაიწერა. ზიშვილთან ეს სიმღერა და საბოლოოდ რომ საბოლოო ეტაპამდე ანუ მალე იქნება უკვე ეს აუცილებლად. რა თქმა უნდა თქვენთან პირველ რიგში და მე დანარჩენს უყურებ. კარგია ძალიან. მარიტა, რა მაინტერესებს? ალბათ ჩვენ უყურებ ხო სხვა მონაწილეებს, თავისთავად თვალყურს ადევნებ და მაინტერესებს ყავს თორე შენი ფავორიტი გამომსვლელი, რომელსაც წარმატებს უსურვებ. ნიჭიერში მე მართლა ყველა ნომერით მოვიხიბლე, რასაც თუმცა აი გამორჩეულად ხო არის რაღაცა გარკვეული ნომრები, რომელიც მოგწონს? გამორჩეულად მომწონს მომღერალი ანაუსტი. არ აქვს მნიშვნელობა. დიახ, ჩემ მეგობარი. გინდა ილუზიონისტი იყოს, სამი კვირა აქ მოდიან და ფანტასტიკურ ნომრებს გვთავაზობენ. ჩვენ გავერთეთ კიდეც. კი, კი, კი. მე მონაწილეები ყავები არიან და ფოკუსებს მიტარებდნენ ტელევიზიაში, როცა მივიდიოდი და კომუნდა მათი ნომრებიც ძალიან მომწონს. როგორ გაგაქროთ ახლა მაგას ვფიქრობ რომ გავაგავოთ. მოდიოდნენ ილუზიონისტები, ჩვენც მაგას ფიქრობდით რომ აი ლაშა თხოვდა რომ გააქრეთოთ აკო და იქნებ ამერიკაში აღმოჩნდეს. შენი კიდე ჩამოსველი აღარ ახარ, ამიტომ აღარ გაგაქრეს მე იასნია. ხო, ალბათ გაჩაი. შენ სად გინდა რომ აღმოჩნდე მე რომ გაში ლონდონში. ჰოლივუდში, ა ლონდონში. ტატო შენ? ტატოს კახეთში. მე კახეთში შემოთაკო. რეალური სადაც არის და სადაც უეჭველი გამართლებს და აღმოჩნდები და თან უკადრო დაბრუნდები მალევე. აუ ძაა. ეხლა რა ხდება, ანუ შენსკენ, ანუ ძირითადად კახეთში ხარ თუ აქეთ ხარ თუ რა ხდება შენს რეპერტუარში სიმღერების მხრივ? სხვა შორის ეხლა რთული წელი ქონდა კოვიდით დატვირთული, მაგრამ ძალიან აღარ მიხრა. არ გაგახსენებ. იმის შემდეგ არა, ის ხო დასაწყისი იყო. შემდეგ ოჯახში ჩემს მეუღლეს მეორე დაემართა, არის ბავშვებს დაემართათ, გადავიტანეთ უფლის მანდვით და ეხლა ბოლოს კიდევ თვე და 10 დღე დაახლოებით შობლები ყავდა ძალიან ძიმეთ. მადლობა უფასომ, გადავჭი და გამოვდით ამ სიტუაციიდან და ძალიან დიდი მადლობა. ამავე დროს არ მინდა რომ მადლობა არ გადაუხადო ჩვენ გვირექიმებს და კერძოდ ამ შემთხვევაში პავლობზე ინფექციური სამომწყოფოს ფოქსირებული განყოფილების გამგებს ქალბატონ მარინა ინდელაძეს, ექიმს ექიმს ჩვენს ნინო ვარამაშვილს ძალიან დიდი მადლობა, ასევე გიორგი ბერაძეს ჩვენს მეგობარს, არაჩვეულებრივ ადამიანს და
ზოგადად ყველა ექიმს, ვინც რა თქმა უნდა ადამიანების გამო რთული წელი, რთული წელი ქონდა, როგორც მივხვდი. ვერც მოვიცალე რა, მართლა გეუბნებით აკო, რომ რაღაცა სიახლე, რაღაცა ახალი, თუმცა ძალიან ბევრი, ერთი დაახლოებით 4-5 სიმღერა მაქვს, აი ესე დაგროვებული ჩასაწერი და ახლა ერთიანად რომ დავიწყებ, მე ალბათ ყოველდღე მოვახვდეთ. ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ მარიტა და მერაბ სეფაშვილის სიმღერა იქნება მალე, რომლის ავტორიც გიამაჭარაშვილი არის, თქვენ თუ აპირებთ დუეტს? მე ვიცი რომ გაქვთ ძველი. კი, ძველი გვაქვს ერთი დუეტი და ახლა ვაპირებთ ალიკო ბერძენიშვილის სიმღერაზე დუეტის ჩაწერას. სხვათა შორის ამ სიმღერაზე ჩვენ ჩავწერეთ ადრე, მაგრამ ვინაიდან მარიტა იყო ძალიან პატარა და შესაბამისად ხმაც სხვანაირი ქონდა, ახლა ვაპირებთ გადავახალისო და თავიდან ჩავწეროთ ეს დუეტი. ანუ უფრო მაგრამ აი ახალს რაც შეეხება, იგეგმება ესე იგი ჩვენი ერთობლივი სიმღერა. კარგით, ახლა ლაივში რომ სიმღერა შემოგთავაზებთ? ლაივში შემოგთავაზებთ ძალიან ლამაზ სიმღერას, შენ თქვი დანიშნული. ანილოს. საკმაოდ ცნობილი და ყველასათვის საყვარელი. ყველასათვის საყვარელი, კი ბატონო. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი სიმღერაა. მარიტა, იცი რა მაინტერესებს, აი ყავს ალბათ ხო პედაგოგი, ვოკალის პედაგოგი, ვინც თქვა ზრუნავს შენს სწორ სიმღერაზე და ასე შემდეგ, აი მასე რომ გვიამბო. რაც კონკურსებში მაქვს მიღწევა, ბევრი კონკურსია ხო ეხლა კონკრეტულად რო არ ვისაუბროთ, რადგან ნიჭიერის მონაწილე ხარ ამ ეტაპზე, რამდენ კონკურსში გაქვს საერთო ჯამში მონაწილეობა მიღებული? საერთო ჯამში ასე კონკრეტულად არ ვიცი, ერთ სიმღერის კონკურსში მაქვს მონაწილეობა მიღებული, ახლა კიდევ ერთში ვიღე მონაწილეობას და გარდა სიმღერისა სამო კიდევ ვაპირებ რამოდენიმე კონკურსში მონაწილეობის მიღებას, როგორც თქვი უკვე აღნიშნე. პირველი იყო რანინა, აუცილებლად უნდა გამოყო და აღნიშნოთ. არა, ჩვეულებრივად გაართო თავი იქაც და საამაყოა ნამდვილად შემი მარიტას გამოსვლა და ბოლომდე მოკლეთ როგორც ფინალისტი, ფინალამდე მიღწევა, პლუს მაგას კიდევ გარდა ამ ყველანაირი ჟანრისა მარიტამ შეასრულა ესეთი ხალხური ჟანრის ერთ-ერთი სიმღერა ყველა მიცით, შატილის ასულო, და საკმაოდ ძალიან ბევრი ნახვები დააგროვა ამ სიმღერაზე და ბევრი მოწონება და ბევრი სიყვარული და ბევრი სითფო. ხო და რა შეხება ხა პედაგოგს? ამ კონკურსების განმავლობაში ჩემი პედაგოგი არის მანა მორჩილაძე, ძალიან მიყვარს მარცხა. მოვიკითხოთ ხო და ჩვენი ეთერი. მოვიკითხოთ და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მას კიდევ ერთხელ, რომ ყოველთვის გვერდში მიდგას და ეხლაც ხო თავისთავად ამ კონკურსის განმავლობაში. კარგი და სამომავლო გეგმებზე ორიოდეს სიტყვით. ძალიან ერთხელ რაიმე რომ არ გამოგვჩეს ხო, სანამ დაგემშვიდობებოდეთ. ძალიან ბევრი საომოლო გეგმა მაქვს, მაგრამ ერთ-ერთი რომელიც ახლო მომავალში განხორციელდება არის ის, რომ დავით ოიაშვილმა მის თეატრში მიმიწვია სპექტაკლში ვიღე მონაწილეობას, ერთ-ერთი შვილის როლი მაქვს და ეს მართლა ძალიან სასახაო და გასახარებელი ის არის, გეგმა არის ჩემთვის. ძალიან მაგარია, წარმატებებს გისურვებ. ძალიან მაგარი, ნამდვილად მაგარი. კიდევ უამრავი კონკურსი კიდევ ხო სამომავლოდ. ანუ საქართველოს ფარგლებს მიღმაც ხომ არ გეგმა, რომელიმე მუსიკალურ პროექტში მონაწილეობას მიიღებას? სხვა სხვა ვაპირებ წასვლას და მინდა რომ ფარგლებს გაერთეს მიიღო მონაწილეობა კონკურსებში. საქართველოს სახელი ასახელოს. კიდევ ერთმა ადამიანმა, კი ბატონო. საზღვრებს გაერთეს და საქართველოს ფარგლებს. ტატო, ხო შეიძლება გეტყვი, გარდა იმისა რომ გულშემატკივრობ, ეს არის ჩემი სიცოცხლე, მოკლედ იგივე ჩემი შვილია, ძალიან გულშემატკივრობ. აი ხო გეუბნები ნიჭიერში ამის გამოსვლის მომენტში, არ ვიცი რაღაც, ალბათ ჩემ მე რო გამოდიოდი ხოლმე ამ სხვადასხვა ფესტივალებზე, იმხელა განცდები და ის იმხელა ნერვულობა მქონია, რაც ჩემზე მეტად ნერვულობა, რაც მარიტას შემთხვევაში, იმიტომ რომ აი ძალიან განვიცდიდი რა, დედას გებსე შინაგანად ვიყავი, ძალიან დაძაბული. თუმცა მადლობა უფალს, რომ არაჩვეულებრივად გაართვა თავი. ალე კარგი გოგო ყავს ნიჭიერი და ის გადამჩენია რომ უსურო მას წარმატებები, ღვთისწყალობა. თქვენ ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიორგის მშვენიერაძეს, ჩვენს არაჩვეულ ადამიანს, ჩვენს თაკოს, ჩვენს შენ ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ასეთი არაჩვეულებრივი ახალგაზრდა ადამიანის წარმატებას. მე ძალიან გამიხარდა ის რომ აი შენც მოხვედი, რაღაც ძალიან საინტერესო იყო თქვენი სტუმრობა დღეს ჩვენს გადაცემაში ნიჭიერის დღიურები და აქვე მარიტა მოდი მიმართე შენს გულშემატკივრებს. ვისი იმე
გვერდიც გააქვს, ვინ ჩვენს გვერდით იქნება. ნუ დაგიჭირო ხარ. შენი სიტყვა. ჩემი მშობლების და რა თქმა უნდა მეგობრების იმედი მაქვს და ზუსტად ვიცი რომ ყოველთვის გვერდში მიდგა. ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს თან, როგორც ნახე, ხო? როგორც უყურებ ხოლმე თვალყურს რო ვადევ, ნეფარო. პირველი გულშემატკივარი არ დაგავიწყდეს. ყველგან არიან, თუ შე გვახსოვს. პირველი გულშემატკივარი არ დაგავიწყდეს ამასობაში ყველას ავიწყდება. იმ მომღერლებს შორის არის. მარიტას დედა, ნათია გოდერძიშვილი არ დაგავიწყდეს თუ პირველი გულშემატკივარი. ბებია და პაპები, რა თქმა უნდა, თავს-თავსხოდია. ოჯახის წევრები, მეგობრები. ახლა უერთგულესი და ძალიან მაგარი გულშემატკივარი ბიცოლა, მარიკიტოშვილი ჩემ მეუღლე ამ შემთხვევაში. ანუ მთელი ოჯახობა, მთელი ოჯახობა, ნათესაობა, ხო? ნათესაობა, ყველა ბალეშიკო თავს. მეზობლები, მეგობრები, კლასელები. ისე ვოდნენ, როდეს გავიდოდა ეთერში. და იმდენი მესიჯი მივიღე მათგან, რა იყო ოჩა. ხა და მოდი ახლა მიმართე შენს გულშემატკივრებს. მართლა ძალიან დიდი მადლობა აი ასეთი გულშემატკივრობისთვის და ასეთი ერთგულობისთვის და ძალიან მიყვარს. თითოეული მათგანი ყველა შენი გულშემატკივარი და მოდი არ დავასახელოთ რა სიმღერას წარმოადგენ, მაგრამ როგორ ემზადები? თითქმის ყოველდღე მაქვს რეპეტიცია და ჩემი მიზანი არის რომ ახლა ნახევარფინალში კიდევ უფრო უკეთესად წავსდგე მოყურების წინაშე. ტატო, შენ აკონტროლებს სიტუაციას. სხვათაშორის აკონტროლ ამახსენდება, იცი ჩემი ბავშვობა ამახსენდება. მე ვიყავი 4 წლის, სხვათაშორის მარიტას ასაკიდან დაიწყე მე სიმღერა. ანუ როდის დაიწყეთ ლაპარაკი ხალხო 4 წლისები თუ ლაპარაკი და სიმღერას ორივე ერთად დაიწყეთ, ასე რომ ხა და ამახსენდება, იცი ეხა რატო დავიწყე. ტატო, შენც გაიხსენე მოდი პირველი სიმღერა. წყევსული და ვარალე. მივა მიყვები თეთიგზებით მე შეიძლება ვალალი ვალალო აი შემღერი ვარ ხოლმე ხელებგაშიგე. ხო და ეხლა რა გავიხსენე იცი ძალიან საინტერესო ისტორია როგორ მატარებდნენ ჩემი მშობლები კვირაში სამჯერ მაშინ არ ქონდა ჩვენ თბილისში ბინა კვირაში სამჯერ კახეთიდან თბილისში რობერტ ბარძიმაშვილის ანსამბლ ახჩი რეპეტიციებზე 5 წლის განმავლობაში თაკო არ დაივიწყო მაშინ მამაჩემს ყავდა ჟიგული ასე რომ ვთქვათ 06 და იმ მანქანით ყავდი ჩემ მშობლებს და მივყავდი და ხან იყო ხოლმე ბურუსი, ძალიან ცუდი ამინდი და უკან ჩემი მუთაკა მქონდა რაღაცა ეს საწოლი მქონდა მოწყობილი და ხან აქედან ესეთ ძინარე მდგომარეობაში მივყავდი ხოლმე ჩემ მშობლებს და აი ესეთივე ასოციაცია მაქვს ჩემს დაზე, რომელიც და თავის ჩემი მარიტა მშობლებს რომელიც თავს დაუზოგავად აი გადამკვდრები არიან ჩემს დიშვილზე და מחარებს ეს ფაქტი, იმიტომ რომ ისტორია მეორდება და თუ არა აი ესეთი გულისხმობა, თუ არა ესეთი ყურადღება, თუ არა ესეთი სიყვარული არაფერი არ გამოდის სამცხოვრებაში და რა თქმა უნდა ჩემი მარიტაც უფასებთ და ძალიან შრომისუნარიანია და შრომისმოყვარე ადამიანია და ამ ყველაფერს მე დარწმუნებული ვარ რომ ბოლომდე გაიტანს. დაუფასდება, გაიტანს და დაუფასდება. ჩემის გულშემატკივრობის გარეშე მგონია რომ ამდენ წარმატებას მიმეღწია, მართლა ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის და მართლა უამრავ შობლის გვერდში დგომა მთავარია, მე ისე ვფიქრობ. როცა ის გულშემატკივრობს და შენს გვერდით არის, უფრო მეტი სტიმული გაქვს ალბათ ის რომ უფრო და უფრო მეტი გააკეთო, ხო, ამ ცხოვრებაში. ელემენტარულად ყველა მიცით, აი რამდენი ტალანტი, რამდენი ნიჭიერი ადამიანი დაკარგულა უყურადღებობის გამო. ყურადღება არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი და საკითხი, რასაც ძალიან დიდი მადლობა. Ну, ალბათ ზოგადად ჩვენი ჩემს დაიკოს და ჩემი მარიტა გომარეობაც მოქმედებს ზოგადად. საქართველოში არსებული კოვიდთან დაკავშირებით ეს ორი წელი, მაგრამ კარგია რომ არსებობს პროექტი ნიჭიერი და ნიჭიერ ადამიანებს ეძლევა მადლობა მათ ამის გამო ამ არაჩვეულებრივ პროექტის გამო მეგა შოუ ხადოთ რა თქმა უნდა მადლობა მათ და დიდი მადლობა თქვენ ჩვენთან მობზანებისთვის მადლობა თქვენ მოწვევისთვის ტებები შემდეგში ტატო მინუსებით მოდი აუცილებლად ძალიან გვიყვარს ჩვენ ტატოს სოცხელი შესრულება მეგა საკუთრები რაც ამ მირჩევნია რომ რაღაცა აი ხოლიდან იმღერო ხოლმე. ხო, იმიტომ რომ აქ რაღაც აქ რომ მღერი ხოლმე რაღაც ესეთნაირად, რა ვიცი. ეს უყურებია. ხა. ვარა ვალაჟამიერ, ვარა ვარა ვალაჟამიერ. ვარა ვალაჟამიერ, ვარა რომ, ვარა ვალაჟამიერ, ვარა ვალაჟამიერ, ვარა ვალაჟამიერ. Bravo!
აი ამ ცოცხალი შესრულების გარში ნამდვილად ვერ გაგიშვებდი ჩვენი სტუდიიდან. მადლობა ორი უნიჭერესი ადამიანი გვესტუმრა დღეს. არ დაიდარდოში გადაცემაში ნიჭიერის დღიურები, მარიტა ხვედელიძე, ტატო გოდერძიშვილი. მადლობა თქვენ და ბევრი წარმატებები ორივეს და გელოდებით სამომავლოდ უკვე ერთობლივი სიმღერით, დუეტით, რომლითაც გვესტუმრებით, ესტუმრებით არ დაიდარდოს. მადლობა რადიო არ დაიდარდოს.